გამარჯობა, ეთერშია გადაცემა ყველა ფერი. მე მირანდა ჭარხალაშვილი ვარ. დღეს გადაცემის სტუმარია ჟურნალისტი და ძალიან აქტიური ადამიანი როლანდ ხოჯანაშვილი. გამარჯობა როლანდ, როგორ ხარ? მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისათვის და წარმატებებს გისურვებ საავტორო გადაცემაში. დიდი მადლობა. მოგწონთ ჩვენი სტუდია. წარმოიდგინეთ და რეგიონებში სადაც მინახავს, მე მგონი ყველაზე უკეთესი სტუდია თქვენ გაქვთ. კარგია. კარგი. თუ მზად ხარ, შეგვიძლია დავიწყოთ და გითხარით, როდის და სად დაიბადეთ? 1975 წლის 19 ივნისს დავიბადე ჭიეთურის სოფელ გეზრულში, სადაც ამჟამადაც ცხოვრობ და ვამბობ იმას, რომ ეს არის სოფლის ყველაზე უკეთესი ადგილი. და ამიტომაც ვცხოვრობ და ალბათ სულ ვიცხოვრებ იქ. ბავშვობა სად გაატარებ? ფაქტობრივად, ჩემი ცხოვრების 51 წელი აქტიურად უკავშირდება სოფელ გეზრულს, ამ წუთშიც იქა ვარ, ბავშვობა რა თქმა უნდა იქ გავატარე. და ვთვლი, რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და ძალიან მრავალფეროვანი ბავშვობა მქონდა. იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების პერიოდი დაემთხვა იმ ეპოქას, როდესაც ადამიანებმა არ იცოდნენ რა იყო შიმშილი, არ იცოდნენ რა იყო გაჭიროება ზოგადად, არ იცოდნენ სოციალური სიზარმაცე რას ნიშნავდა და ზოგადად ტოტალური უმუშევებაც არ არსებობდა ეგეთი. ამიტომაც ვთვლი, რომ ჩემი ბავშვობა იყო ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი და ძალიან მოტივირებულიც. და რა ფერია ბავშვობა? ჩემთვის ბავშვობა არის მწვანე თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ჩემი სოფელი ალბათ არა მარტო ჭიეთურაში, არამედ იმერეთში ყველაზე მწვანე მგონია. ბუნებრივია, როდესაც დომინანტი ფერია შენ გარშემო და შენს გარემოში მწვანე ფერი, ვთვლი, რომ მწვანეა. როგორია გეზრული სოფელი? ალბათ ვიტყვით, რომ ეს არის ტიპური ზემოიმერული სოფელი. ძალიან კარგი ტყეებით, ძალიან კარგი მდინარით, არაჩვეულებრივი კლიმატით და ალბათ ეს არის განმაპირობებელი, რომ ამ გარემოში ძალიან კარგად ვხსნობ თავს. ზოგადად აი დაჭმუჭნული სოფელია, როგორც ესე იტყვიან, მაგრამ მე რა? მე მაინც მომწონს. ანუ იმიტომ რომ არ არის სწორი რელიეფი და ესე შემდეგ, ანუ ენაცვლება ერთმანეთს პატარა ვაკეები, მაღლობი, გორაკი და ესე შემდეგ და ალბათ ჭიეთურის რაიონში ერთადერთი სოფელია, საიდანაც ჩანს მთელი ის პანორამა, რაც აქვს. კავკასიონის ქედს, სამცხე-ჯავახეთის არა უბრალოდ აჭარა იმერეთის ქედით ჩანს ძალიან კარგად, მეფისწყარო, მაგალითად რაჭის ქედი და ესე შემდეგ. ალბათ ჭიეთურის სხვა სოფლებიდან ეს მთები არ ჩანს და ვამაყობ ამით, რომ ძალიან პანორამული სოფელი მაქვს. მოდი გაგვაცანია შენი პროფესია. მე განათლებით ვარ ფილოლოგი, ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი, თუმცა ამის გარდა მაქვს რამდენიმე დამხმარე სპეციალობა, ამისთვის მაქვს გავლილი სპეცკურსები. რიგის უნივერსიტეტის მაგალითად ეს არის ინტერკულტურისა და ბილინგვის სპეციალობა და ასევე კიდე ოკეანის გადაღმა სამოქალაქო განათლების სპეციალობა. ვთვლი, რომ მაინც ჩემის პირველი და მნიშვნელოვანი არის სპეციალობებიდან ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლობა. ამჟამად თუ მუშაობთ პროფესიით? კი, რა თქმა უნდა, ამ წუთშიც ვმუშაობ გეზრულის საჯარო სკოლაში, უკვე 24 წელია. და ვთვლი, რომ ჩემი ცხოვრების აზრი მთლიანობაში დაკავშირებულია პედაგოგიკასთან. ზოგადად ახლა საქართველოს არ არის ისეთი ქვეყანა, სადაც მაღალი კვალიფიკაციის ადამიანებით ვიყოთ განებივრებული. აქ არის ეს ჩვენი სამშობლოა ისეთი ქვეყანა, სადაც ძალიან ბევრი იბრალებს რაღაცის სპეციალისტობას სამწუხაროდ და მე შემიძლია ესეთი რაღაცები დავიბრალო, მაგალითად, თუნდაც ის, რომ მე აგრონომიაში ასე თუ ისე ვერ ყვევი, ზოგადად სოფლის მეურნეობა ძალიან მიყვარს, ეს გამოწვეულია თუნდაც იმით, რომ სოფელში ვცხოვრობ და მიწევს მაინც სოფლის მეურნეობასთან შეხება. შესაძლოა საშუალო დონის აგრონომსაც ვჯობდე თქვათ რაღაც მიმართულებებში, ახლა სოფლის მეურნეობის რამდენიმე მიმართულებაში, მაგრამ ვერ ვიტყვი იმას, რომ ვარ პროფესიონალი ამ მიმართულებებით. და თუ მაგალითად არჩევანს მომცემდნენ, რომ აი უნდა აუცილებლად გადაიწყო ახალ პროფესიაზე რამენაირად, ალბათ ვიფიქრებდი სოფლის მეურნეობის სპეციალისტობას. რაღაც საბაზისო ცოდნა მაქვს და ალბათ შესაძლებლობებიც, რომ ავითვისო მიუხედავად ამ ასაკში. ინტერესიც რა თქმა უნდა, ინტერესიც არის, იმიტომ რომ დღესდღეობით ყველა ამაზე თანხმდება, რომ ტექნოლოგიების პერიოდი დამთავრდება ოდესმე, იმიტომ რომ რამდენი უნდა გამოუშვან თქვათ ახლა პროგრამები, გინდაც კომპიუტერული, გინდაც სმარტფონები და ესე შემდეგ. საბოლოო ჯამში რაღაც წერტილზე გაჩერდება ეს ყველაფერი, ან უდნავ განვითარდება, მაგრამ სოფლის მეურნეობა მაინც ის არის, რაც ყვებავს ადამიანს. ყოფიერებისათვის სოფლის მეურნეობის გარეშე ვერ გავჩერდებით და ბუნებრივია ვთვლი, რომ ძალიან საინტერესოა ეს მიმართულება. თქვენი ოჯახი?
მოკლედ საკმაოდ დიდი ოჯახი გვყავს, 7 ადამიანი ცხოვრობთ ოჯახში, მე, მამა, ძმა, თავის მეუღლითა და 3 შვილით და არის ეს ოჯახი ჰარმონიზებული. მამამისის თავის ძირითადი ფუნქცია, მე, ჩემმა ძმამ და ესე შემდგომ. თუმცა არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ერთმანეთს ვენაცვლებით რაღაც საქმეების გაკეთებაში. არის რაღაც, რასაც მე ვერ ვანდობ ჩემი ოჯახის წევრებს, აი თუნდაც ვაზის მოვლა, ძალიან მიყვარს და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი კომპეტენცია მაქვს ვიდრე ჩემი ოჯახის დანარჩენ წევრებს. თუმცა არის ისეთი საკითხები, რომელშიც მე არ ვერევი. არანაირად უბრალოდ არ მყოფნის კომპეტენცია, შესაძლებლობები, აი მაგალითად მანქანა არასოდეს არ მიმართავს. პირველი სიყვარული. პირველი სიყვარული სწორი გითხრათ, საკმაოდ დაგვიანებით მეწვია. ეს იყო იმ დროს, როდესაც პირველი კურსის სტუდენტი ვიყავი და იყო კურსზე გოგონა, რომელსაც თuliდი რომ იყო ის ადამიანი, რომელსაც ეკუთვნოდა ჩემი სიყვარული. თუმცა მოხდა მე ესეთნაირად, რომ დავცილდით ერთმანეთს, მაგრამ კარგი განწყობით, ისე რომ მტრებად არ ჩამოყალიბებულად, უბრალოდ გვინდა რომ ორივემ ძალიან კარგად ჩვენთვის ვიცხოვროთ და ჩვენი ოჯახებით. ისე რომ თქვათ რაღაც ეგოისტურად, რომ იმას რატომ ის ჩემთან ერთად არ არის ახლა, ეგრე არ არის ნამდვილად. და ფერებში თუ გადავიტანთ, რა ფერია სიყვარული? ფერების მიხედვით ალბათ როდესაც შეყვარებულ ხარ, ყველაფერი ვარდისფერიაო ამბობენ, მაგრამ მე მგონია უფრო რაღაც ცისფერი უფრო უნდა იყოს. აი ნამდვილი ცის ფერი. რაც აქვს თქვა, აი აბასთუმის ზემოთ რო დაინახავ, ეგეთი ფერი აქვს, მე მგონი სიყვარულს უფრო. რას ნიშნავს თქვენთვის სიკეთე? სიკეთე ზოგადად ეს მე მგონი უფრო სულიერი მოთხოვნილებაა, ვიდრე რაღაც თვისება და ასე შემდეგ. ყველა ადამიანი ვინც ცხოვრობთ, აუცილებლად ცოდავთ და გვინდა ჩვენ და უნებლიეთ ამ ყველაფერს დაუპირისპირდეთ რაღაცით. ანუ ვცოდავთ და რაღაც უკეთეს ვაკეთებთ, ვიდრე ცოდვა, ხო? მე ვთვლი რომ ეს არის სიკეთე. მეგობრობა არის? მეგობრობა არის ყველაზე უკეთესი რამ ალბათ, რაც ღმერთს შეუქმნია სიყვარულთან ერთად და ვთვლი რომ ჩემი მეგობრები ზოგადად არის ჩემი ყველაზე დიდი სიძლიერე. მე ნებისმიერ წუთში მახსენდებიან ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ რაღაც საკითხის მოგვარებაში დამეხმარონ. სიხარულის დროს ყველა გვერდში გიდგას თავის ხატი, როცა კარგ მდგომარეობაში ხარ, მაგრამ არის სიტუაციები, როდესაც ძალიან გიჭირს, ან მატერიალურად, ან სულიერად და ესე შემდეგ და მე ხშირად დამხმარებიან ჩემი მეგობრები. რადგანაც თვლიან, რომ მეც კარგი მეგობარი ვარ მათთვის და მოკლედ ეს არის. ანუ ყველგან ყოველთვის თანაზია როცა არის ადამიანი შენი სიხარულის თუ გაჭირვების, ეს არის ალბათ მეგობრობა. ღმერთთან ერთად და ღმერთის გარეშე. ზოგადად გითხრათ ესეთნაირად, რომ ძალიან დიდად მორწმუნე ვარ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს იქნება მკრეხელობა, თუმცა ღმერთის ღვთისმსრწმენა ჩემში არსებობს. ღმერთის გარეშე ხშირად ადამიანი რჩება მაშინ, როდესაც კარგად არის, რაღაც ძალებშია დარწმუნებული, არ უჭირს. და ყველაზე მეტად ჩვენ და სამართლიანად გვახსენდება მაშინ, როცა გაგვიჭირდება ხოლმე. მაგრამ იმედი კი არა, ზოგადად ალბათ ღმერთი იმიტომ არის ღმერთი, რომ ამას გვპატიოს, რომ კარგად ყოფნის პერიოდში რო არ გვახსოვს და გაჭირვების დროს რო ვთხოვთ ხოლმე და ზოგადად ალბათ ღმერთის გარეშე გაგვიჭირდება არსებობა და მე მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა შორს გავიხედოთ ადამიანებად, ავფრინდით მთვარეზე, იმის იქითაც რო წავიდეთ და ვეძებოთ ღმერთი ჩვენგან ძალიან შორს სივრცეებში დავხუჭოთ თვალი, იქნებ სულად ჩვენ შეეღმერთი და არა სადღაც შორს. მადლიერება არის? სულხან საბას აქვს ძალიან კარგი განმარტება სიტყვა მადლის, ეს არის მადლის, სიხარულის სხვისა კეთილსა ზედა ისე ამბობს და მადლიერება თავისთავად ცხადია მადლიდან წამოსული ეტიმოლოგია და საერთოდ მნიშვნელობა ალბათ მათს უნდა დაუკავშიროთ მაშინ. მე ვთვლი რომ აი მაგალითად ჩემთვის როდესაც კარგი გავუკეთები ადამიანს, მე მადლობელი ვრჩები მისი, მაგრამ არ არის ეს ბუღალტერია რომ უკან უნდა დაუბრუნო მას. მოდი დავაგროვოთ ჩვენში ეს კარგი განწყობების, სხვისი კარგი დამოკიდებულებები და ვისაც ჭირდება მე სხვას უკვე გადაუზიაროთ იმას. ანუ ესე რომ თქვათ რახან კარგი გამიკეთე, აუცილებლად კარგი უნდა გაკეთო შენ და ზუსტად იმ ფორმატით, იმ შინაარსით, იმ მოცულობით, ესე არა. ალბათ მადლიერება ესაა, როდესაც შეგიძლია ესტაფეტასავით გადააწოდო სხვას. გემოვნებაზე დაობენ? კი, დაობენ. მე ვთვლი რომ მიუხედავად იმისა, რომ ტრაფარეტული ეს სიტყვები რომ არ დაობენ გემოვნებაზე, მაგრამ აუცილებლად, იმიტომ რომ მე ვუყურებ ზოგადად იმას, რაც დროს უძლებს ეს არის მართლაც გემოვნებიანი და რაც ვერ უძლებს დროს ეს არის უგემოვნო. და თავისთავად უკვე შეგვიძლია დავა. ძალიან კარგად ვიცით რა გაუძლებს, თქვათ, საუკუნეს, რა გაუძლებს დღეებს, რა ვერ გაუძლებს თუნდაც წუთებს და შეგვიძლია ვიდაოთ ამის გამო.
წარმატება შრომის გარეშე ბოდის? წარმატება შრომის გარეშე არავითარ შემთხვევაში არ მოვა გამორიცხული. ეს იმიტომ რომ მე მინახავს ადამიანები, რომელთაც ძალიან ბევრი რესურსი გადასცეს მემკვიდრეობით და ეს რესურსები მთლიანობაში დაეკარგა, იმიტომ რომ არის შრომის. ეს არის ჩემი გადაწყვეტილებას მარტივად იღებთ? ზოგადად გააჩნია ახლა რა არის გადასაწყვეტი, თქვათ თუნდაც ის რომ ვინმეს მივეხმარო, ვინმეს რაიმე გავუკეთო, ეს ძალიან სპონტანურად მოდის, არასოდეს არ ვფიქრდები იმაზე, რომ ხო არ შეიძლება ამ ყველაფრის მიღმა იყოს თაღლითობა და ხშირად გადავყრივ არის ესეთ ფაქტს მერე, რომ ადამიანი ვითომც დასახმარებელია და სინამდვილეში ის არ ყოფილა დასახმარებელი, იმიტომ რომ ეს რესურსი, რაც მე და ჩემს მეგობრებს დაგვიხარჯავს, მისთვის სინამდვილეში არ წასულა იმ მიმართულებით, რისთვისაც გთხოვა. ერთ პატარა ისტორიას გავიხსენებ. სოციალური ქსელი დამიკავშირდა ერთი ქალბატონი, რომელმაც უმნიშვნელო თითქოს და უმნიშვნელო თანხა მთხოვა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მე გეზრულში ვცხოვრობ, ეს გადმორიცხვა ცოტა ძნელი იყო ან გადაცემა და ვთხოვე ერთ-ერთ ჩემ მეგობარს თბილისში, რომ ეს ქალბატონი შეგვხვდება და გადაეცი ეს თანხა. იმიტომ რომ შვილი ყავდა თითქოს და სურამიდან ჩასაყვანი თბილისში და ვერანაირად ვერ ახერხებდა და აუცილებელი იყო სასკოლო პერიოდისთვის მieყვანა ესეთნაირად. ეს თანხა ჩემმა მეგობარმა გადასცა ამ ქალბატონს და აღმოჩნდა ცოტა ხნის შემდეგ, რომ ამ ქალს შვილი საერთოდ არ ყავდა. ხო და ეგეთი რამეები ზოგადად როდესაც ხვდება, შეიძლება იფიქროთ ვიღაცამ, რომ აი გული გაკიტყდება, შეიძლება შეჩერდე, დაეჭვდე და ეს შემდეგ. არა, ესეთი რამეები არასოდეს სპონტანურად ვებულობ ამ გადაწყვეტილებებს და ან მე თვითონ ვაგვარებ, ან ჩემი მეგობრები მიგვარებენ. არის თემები, რომელსაც ძალიან რთულად ვეკითხები, აი მაგალითად დაქორწინების თემა, რატომაც აი 51 წლის ასაკშიდაც მეუღლის გარეშე ვარ. ეს არის ალბათ ძალიან ძნელი გადასაწყვეტი და შეიძლება კიდევ დიდხანს გადაიწევს ამ თემას, ან საერთოდ სამუდამოდ. მიზანი ამართლებს საშუალებას? რა თქმა უნდა, არ ამართლებს ყოველთვის, არ შეიძლება. აი გლური კანონებით ცხოვრება ალბათ ძალიან ძნელია. როდესაც უყურებ ზოგადად სოციუმში, რომ შენ ხარ ძლიერი, მოდი ამ შენი სიძლიერით და შენი რესურსებით წადი წინ, დინჯად, მშვიდად და რა თქვათ, ისეთი უნარჩვევებით, რასაც ცვიერება ქვია. აი არიან ადამიანები, რომელთაც ცვიერებით შეუძლია თავი გაიტანონ და ესეც რესურსია ბუნებრივი, მაგრამ მე მგონია ეს არ არის ის საშუალება, რომელთაც ვიარსებოთ, ვიცხოვროთ და ძალიან ცუდი ნიშნით გავაგრძელოთ ცხოვრება. ჯობს რომ ცოტა უკან დავიხიოთ ხოლმე, ხო ანდახან მოვითმინოთ ის რაც ჩვენია, მაინც ჩვენი იქნება ყოველთვის. და თვალების სული სარკეა? რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე უკეთესად ადამიანის ბუნებას გამოხატავს თვალი. თუმცა არის სხვა ახლა სხეულის ენა ესეთი მიმდინარეობა ფსიქოლოგიაში, რომელიც გვეუბნება, რომ არა მარტო თვალი, არამედ ცხვირიც, ნიკაპი, ხელის მოძრაობა და ესე შემდეგ მეტყველებს ადამიანს, მაგრამ თვალი ყველაზე უკეთესად ალბათ. აი თუნდაც ქართული ძველი ფრესკები რომ მინახავს, თუნდაც მიტოვებულ ტაძრებში ყველაზე მეტი დატვირთვა აქვს თვალს და ხელის მტევანს. და ვფიქრობ, რომ ეს ორი ელემენტი ძალიან კარგად მეტყველებს ადამიანს. როგორია? სამშობლო, მშობლიური ქალაქი და სოფელი რას ნიშნავს თქვენთვის? ჩემთვის ალბათ ეს სამივე კომპონენტი არის ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემა. ვფიქრობ, რომ საქართველოს გარეთ ძალიან გამიჭირდება ცხოვრება, ძალიან გამიჭირდება, მიუხედავად იმისა, რა მატერიალური მდგომარეობა მექნება იქა. რა თქმა უნდა, ყველაზე უკეთესად მაინც ჩემ მშობლიურ სოფელ გეზრულში ვგრძნობ თავს, იმიტომ რომ იქ ბევრად უფრო ძლიერი ვარ და მყარავ დგევარ. მე ვთვლი, რომ საქართველოს მირჩევნია მთელს მსოფლიოს, არავის ეწყინება მე მგონია, რომ საქართველოში ყველაზე მეტად ჭიეთურა მიყვარს და გეზრულის ერთი სულ პატარა კენჭი მირჩევნია ალბათ შეიძლება ზოგიერთი ქვეყნის რამდენიმე 10 ჰექტარს. გამორჩეულად მნიშვნელოვანი და საყვარელი ადგილი რომელია? ჩემთვის გამორჩეულად საყვარელი ადგილი საქართველოში ჩემი საცხოვრებელი ადგილის შემდეგ, ანუ გეზრულის შემდეგ არის სვანეთი. იმიტომ რომ ალბათ არსად იმდენად თავმოყრილი არ არის კარგი თვისებები რამდენი სვანში და იმდენი სილამაზე ალბათ არსად არ არის ამდენი სვანეთში. ჯერ იმიტომ რომ არაჩვეულებრივი მასპინძლობა იციან სვანებმა, არაჩვეულებრივი თანადგომა. ზოგადად სვანმა თუ გაღიარა სტუმრად, ჩათვალეთ რომ თქვენ ხართ დაცული. აი რაც არ უნდა მოხდეს, სვავებიც რო წამოვიდეს ყველა მთიდან, ჩათვალეთ რომ სვანი აუცილებლად დაგიცავთ.
არაჩვეულებრივი მასპინძლები არიან, არაჩვეულებრივად გულღიები და ისინი არ თამაშობენ არასოდეს სტუმარ მასპინძლობაში. მათი ურთიერთობა არის ძალიან წრფელი. მე ესე ვთვლი. თავისუფალ დროს რას აკეთებთ? თავისუფალი დრო ძალიან ცოტა რჩება, ჩემ და სამწუხაროდ. ჩემი ცხოვრების რეჟიმი არის ორნაირი ძირითადად. ერთი არის სამუშაო რეჟიმი და მეორე მოსვენების, ანუ პასიური მოსვენების, ანუ ძილის. თუმცა აი ამათ შორის ხანდახან მოვახერხებ ხოლმე და გამოვყოფ თქვა წელიწადში მაქსიმუმ 2 კვირას, როდესაც დასასვენებლად მივდივარ ან საზღვარგარეთ, ან საქართველოს რომელიმე მხარეში. ვფიქრობ, რომ ადამიანისათვის აუცილებელია კარგი ცხოვრებისა და შრომითი რეჟიმის ჩამოყალიბება. უნდა ადამიანი მიხვდეს იმას, რომ თუ დაისვენებ, ეს ნიშნავს, რომ ბევრად უფრო უკეთესად გააგრძელებ მერე მუშაობას, ვიდრე სულ პერმანენტულად იმუშაო. ფიზიკური დასვენება არ კმარა იმისათვის, რომ ადამიანი იყო წარმატებული, საჭიროა სულიერი საკვების, რაც ყველაზე უკეთესად ჩემთვის მოგზაურობას მოაქვს. მოგზაურობა გიყვართ და სად იმოგზაურებდით გემოხლოსი გეგმები რა გაქვთ? მოგზაურობა ძალიან მიყვარს, წელს მაქვს დაგეგმილი თუ შესაძლებლობები იქნა ალბათ ესპანეთში წავალ 10 დღით, მაგრამ თუ ეს არ მოხერხდება, აუცილებლად ვინახულებ ჩემს სვანეთს, კახეთს, ჯავახეთსა და მთიანაჭარას. ეს აუცილებლად. ზოგადად ჩემი ოცნება არის კონტინენტი ავსტრალია, სამი კონტინენტი, ასე თუ ისე ჩემთვის ცნობილია აფრიკა, ევროპა და აზია, მაგრამ აი ავსტრალია ჩემთვის ყველაზე მეტად მიმზიდველია. ამერიკის კონტინენტი ნაკლებად. იდეალური დღე. იდეალური დღე არის ეს, როდესაც გაიღვიძებ, აუცილებლად მზიანი ამინდი უნდა იყოს და მოწმენდილიცა, ოჯახის ყველა წევრი უნდა იყოს კარგად და Facebook-ზე არავინ მომწეროს, დღეს მე შენი დახმარება მჭირდება. ანუ ყველა არიან ძალიან კარგად, ანუ მიხმარება არ ჭირდებათ. არ მომწეროს ეს სხვა ცუდად არ გაიგონ მსმენელებმა, მე მინდა ეგეთი რამე რომ. ანუ ყველა კარგად იყოს ჩემ გარშემო და ჩემზედაც იდეალური დღე იქნება. ხშირად მოგმართავენ ხოლმე დახმარების ხოლმე, მეგობრები თუნდაც. იცით რა არის, ზოგადად მე ძალიან ბევრი მომართავს ალბათ დახმარების ხოლმე თუ დავთვლით, მაგრამ დავანებოთ თავი თულას და ზოგადად ბუღალტერია მართლა არ მიყვარს, მაგრამ როცა შეგიძლია, იცით, თავის დაუნებლიეთ, როცა ვინმეს ეხმარები, სულიერი კრედიტები იმდენი გეძლევა, თავისთავად სტიმულია, რომ შემდეგში კარგად გააგრძელო შრომა და ცხოვრება. როლანდ, ევროპაზე რას ვფიქრობთ? არის თუ არა ევროპა შესაძლებლობა, როგორ ფიქრობთ თქვენ? ზოგადად ვთვლი, რომ საქართველოს ევროპას დაშორებული არასოდეს არ ყოფილა. და ჩემთვის ევროპა არის იდეალურად მოწყობილი კონტინენტი, სადაც აბსოლუტურ უმრავლესობას სახელმწიფოებისას აქვს ძალიან კარგი წესრიგი და ეს წესრიგი დამყარებულია კანონშემოქმედებაზეც და ამ კანონის დაცვაზეც. ანუ იქ არ არსებობს გამორჩევით, თქვათ, შერჩევითი სამართალი არ არსებობს, არიან ადამიანები თავის უფლებებით დაცულნი, იციან ყველამ თუ რა ევალდებულებათ, არა მარტო უფლებები იციან, არამედ მოვალეობებიც. ზოგადად მე ევროპის რამდენიმე ქვეყნის მოსახლეობა შევხვედრივა და ვიცი მათი ცხოვრების წესი, ისინი არ არიან პრეტენზიული ადამიანები. უბრალოდ მათ აქვთ ის, რაც ჭირდებათ, ეს ცოტას არ ნიშნავს, უბრალოდ სახელმწიფო ზრუნავს იმ საჭიროებებზე, რაც მათთვის აუცილებელია და აი თუნდაც ბელგია, ნიდერლანდები, ნორვეგია, სადაც ძალიან მაღალია ბედნიერების ინდექსი, ჩემთვის ეს სახელმწიფოები არის ძალიან კარგი სახელმწიფოები. ზოგადად სახელმწიფოში სხვა რამეს გულისხმობ, ვიდრე ქვეყანას. ახლა თქვა თუ მე მეტყვიან საქართველოს როგორი გინდა, როგორი სახელმწიფო იყოს, მე ვიტყვი რომ ნორვეგიის მსგავსი, იმიტომ რომ იქ ხელისუფლება კი არ უყვართ ხალხს, კი არ აღმერთებენ, არამედ პრეტენზიებითაც კი მიმართავენ ძალიან ხშირად და ამავდროულად არის შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო ვერ ახერხებს იმ რესურსის, ფულადი რესურსის დახარჯვას, რაც აქვს გამოყოფილი მოსახლეობისათვის. აი თუნდაც 31 დეკემბერსაც რომ იბადება ბავშვი ნორვეგიაში, სახელმწიფოს იმისთვის ყველაფერი აქვს უკვე გამზადებული, რაც არ უნდა დაჭირდეს. არ შეიძლება ითქვას, რომ აი ბიუჯეტში არ იყო გათვალისწინებული, თქვათ ვიღაც ბავშვის დაბადება და თქვათ იმ ბავშვს სამედიცინო დახმარება დაჭირდა. რამდენიც არ უნდა დაჭირდეს, სახელმწიფო გაიღებს აუცილებლად. ეს არის ზოგადად ევროპა ჩემთვის არის მოწესრიგებულობაც და ვთვლი, რომ საქართველოს სხვა მომავალი არც აქვს. ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ევროპის ძალიან სრულფასოვანი და ნამდვილი წევრები. რადგან ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი, გითხარით ცხოვრება რაფერია? ცხოვრება არის ჭრელი. თავისთავად ძალიან ბევრი ფერი აქვს. ალბათ, როდესაც ადამიანს აქვს ფერების ახსნის უნარი, ის სადაც არ უნდა წავიდეს,
ბევრგან ბევრნაირ ფერს დაინახოს. თუნდაც თოვლი, რომელიც თეთრია, ხო ზოგადად, როცა ვამბობთ, რომ თოვლია თეთრი. მაგრამ აბა გამოდით დილით, როდესაც მზე ამოდის, მაშინ თოვლი არ არის ერთფერი, ის ძალიან ბევრი ფერის შემცველია. თუნდაც მწვანე საქართველოში, აი რამდენნაირი მწვანეა, ხო? ძალიან ღია, უფრო მუქი, რაღაც ისეთი, ასეთი, ბევრნაირი მწვანეა თუნდაც, ხო? აი ისევე წითელიც და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ადამიანებიც ესე არიან. არ არის, აი ერთ ფერში ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენ ადამიანს. აი ვთქვათ, ჩემ წინ ვინც ის, მაგალითად მირანდა, დღეს მაგალითად არის მზის ფერი. იმიტომ რომ ძალიან კარგი ხასიათია და სამუშაო განწყობაც აქვს, მაგრამ ხო არის შემთხვევა, როდესაც მოღრუბლული ხარ თვითონ და ამ დროს ხარ საუდრო ღრუბლის ფერი უკვე და ზოგადად აი კონსტანტინე გამსახურდიას აქვს კარგი ფერები თავის ნაწარმოებებში. მე მგონია რომ კონსტანტინე გამსახურდიას დაახლოებით 3000-მდე ფერი აქვს გამოყენებული თავის შემოქმედებაში, როგორც ამბობენ. მე არ დამითვლია, მაგრამ მაინც. და ალბათ უფრო მეტი ფერიც არსებობს, ვიდრე 3000. კითხვა ხელისუფალს. ზოგადად ჩემი პროფესიიდან და საქმიანობებიდან გამომდინარე, ხელისუფლების მიმართ ძალიან ბევრი კითხვა მაქვს. ხლა მე ამჟამად რამდენიმე მედია საშუალებასთან ურთიერთობ. მიუხედავად იმისა, რომ სოფელში ცხოვრობ, მაინც ვახერხებ ამ ყველაფერს, როგორც რეგიონულს, ასევე რესპუბლიკური მნიშვნელობის მედია საშუალებებთან მაქვს კავშირი და თავისთავად ცხადია, კითხვასაც ბევრს ვამბობ ჩემი პოზიციებიდან. თუნდაც ის ძალიან ლამაზი კითხვა, რომელზეც პასუხი ალბათ ყველას ექნება ხელისუფლებიდან დადებითი, გვეშველება რამე? ეს ძალიან ცნობილი შეკითხვაა და თუნდაც მე ვპასუხებ ხელისუფლების ნაცვლად, გვეშველება მაშინ, როდესაც ჩვენ ვისწავლით შრომას. რიტორიკული კითხვა გაქვთ ასე? ხო, რიტორიკული კითხვა მაქვს. ზოგადად ხელისუფლებას რომ დაუსვა კითხვა და უნდა დაუსვათ, რა თქმა უნდა, კიდევაც. მოდი თქვათ ეს, რომ ზოგადად დასავლეთში, სადაც ცივილიზაცია მაღალ დონეზეა, პედაგოგი ზრდის არა მათემატიკოს, არა თქვათ აგრონომს და ესე შემდეგ. პირველ რიგში ზრდის ამომრჩეველს. ანუ ამოირჩიე კარგი და ცუდი. აი ხო, როდესაც მაღაზიაში შევდივართ, ხო? ვცდილობთ კარგი ავარჩიოთ. ეს გვინდა არ გვინდა, ჯიბის შესაძლებლობების გათვალისწინებით გვიწევს მე რაღაც არჩევანის გაკეთება, მაგრამ აი ევროპასა და ამერიკაში ადამიანებს აქვს ამომრჩევლის ძალიან მაღალი კულტურა. რასაც ვირჩევთ, როგორცაც ვირჩევთ, გრჩება ეს და მე მაგალითად სწორი გითხრათ, ხელისუფლებაზე დამოკიდებული ადამიანი არა ვარ. იმიტომ რომ შრომობ მუდმივად, არ ველოდებ იმას, რომ თქვათ ვიღაც მოვა და თქვათ თუნდაც ჩემი ვენახს დაამუშავებს, ჩემ სტატიას დაწერს და ესე შემდეგ. ამის მოლოდინი ნაკლებად უნდა გქონდეს და მე ვუსურვებ ჩვენ ხელისუფლებას წარმატებას. რა თქმა უნდა, პოზიტივებიც არის ძალიან კრიტიკული შენიშვნებიც მაქვს და მაინც ყველას ვეკითხებ ყველა ხელისუფლებას. გვეშველება რა, მე რა თქმა უნდა გვეშველება. მაშინ როცა მე შენ და ყველანი ხელისუფლებას ავირჩევთ კარგად. დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა ყველაფერი, მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. მადლობა რომ გიყურებთ.